საქართველოს პირველი არქი წარმოგიდგენთ. რადიო მუზეუმი. რადიო მუზეუმი. ჯანსუღ ჩარკვიანი, თავარი მაინც მამული არის, კითხულობს ავტორი. თავარი მაინც მამული არის. ვერ დავიჯერებ, რომ ჩვენს მწვერვალებს ჩვენ შორის ვინმე გადაუფრინა. ვერ დავიჯერებ, იყოს მძლევარი, იყოს მძლევარი გარდა უფლისა. ახლა ვინ არის ასე მცთომარე, ასე მცოდველი და მჩემებელი? მოდის თამარი სავსე მთოვარე, მე უნდა მისი დავრჩე მხლებელი. ვერ დავიჯერებ, რომ შენს მთაწმინდას არ ჰქონდეს მაინც კაცის ნაკვლევი. მაშრად წყდიაცი უცებ გაბრწყინდა. სწორედ ის არის შენი სამკელი, სწორედ ის არის შენი ნალხენი. და თუ მძლევარი ფეხთა ფეხ მოგდევს, იქ უნდა ჰპოვო შენი სახელი. ბოლოს და ბოლოს იქ უნდა მოკვდე. და თუ გიმტყუნებს თვალი ტიალი, და თუ გიმტყუნებს მთვარე თამარის, თავარი მაინც მამული არის, განსაცვიფრებლად არის მთავარი.